Grisem Tavar, politicul TMF, Mimovichilov, Chenst Umartan, Ertad, Gibi Mikanadze, sa Parlamentul Umbravlui Sopiscevri, Parlamentul Gantlevis, Medicinerepis Comitetis, Tamdžidomare, Guert, Deba, Pirda, Pirda, Tershimo, Gesamo, Bitpato, Nogibi, Didi Madloba, Gadecema, Šimonadzele, Obistvis. Am care bizda sa butebara sa twismet, da, am care bizda nu oba si musmenili, rogura batileb, scola cam de gamut kmuleciu se mista obaze, rom procesis sa putzueli gahta, constituții izdar obaze reagire bisa ucileb loba da ara prezidentis mimart politicuri angariș zoreba. Madluba am șekit cu stuis, sa zugaduiba mesam metriap, irda pireterși. Focus adevnepsi în proces romel ca Constituția sa samahluși Khalak Batumși imarteba. Sazogadoeba, talien kargat hedaus, tu raoden sori, isieri, da drouli gadat scotileba miro, martol magundma, impeachmentis procesis dacreba standak, aușirebi, trame tu vela argumenti romel ca martol gundis aromat genleba, ce am ocalibes, cal sahat, da argumenti rebulat, miuti tepsi mazerom, prezident ma uheșat da arguia Constituția. Mașin Rodesac, prezidentul Armomadgen Lebisim Hridan, Adgiliakus, Stelobas, Rom absoluturat Kastnen, Constituții sim Norbeps, da schvami martul Lebica Ivanonez procesi, Rogorčan Sesaris, Eduari, strategia imistui som Sazogadoeba, Skarkoulcilat, Sazogadoeba, Dabdion, Daragaz, Aras, Ori, Ahme, Bigaucinon, Magram, Soret Martueli Gundis, Armomadgen Lebis, Ushualu, Sotkotaim, Kanhil Washimonatile, obida concretul argumente, bi s-ar modgenit, cal sa hadul indeba, tu rastangu aksak veda, cadze cadia, rom ikueteba prezident is Hridan, Constituții is Darkova, ikueteba is rom esi oara politic, uri midgoma sakit hismi martaramet, asuhism gebliani midgoma, heli suplebis Hridan, Rodesac, Davina Hetrom, con prezident ma, Mizan Mimartulat, Daitko, Constituții is Darkova. Șeudzele belii, o amaze reagire barmoguehdina, da dres gușin da gușin, în anul tare bulma mole ne mai în procesi sahit, ideuri tăl da gurt muna, tu ramdenat storii, o da drouli ez gadat scotile. Bamit om oponente bism hridan, gansa cu trebuit radicale bism hridan. Imis gansa de baromesar, iz garcolțul at politic urișete oa prezidențe, tam zgausi ragat gansa de bebi, vela peri, să scoat, sa zugadu e bistuis gahta nateli. Rom realura de sari samartlebriui sahem și poștă rilșic, anonis uzena e sobis, ati uisemis contexti, Mirebul gadat scoate leva martul gundis mier, rametu cuen washenet, ucat hertment el tat zemetias, cuen sazogadu pastan ertat, sahem tipos, romeli ce puț nebac, anonis uzena e sobas, da vercerti adamian, irathanal de obac, arunai ca osmas, verga de abicepsk, anonis imitom rom amas, pasuhis bebliani reagireba mohoibac, anonis parglepsi. Da, rasim cerceba sa samartlos, batongi, mes mistrom tuli, ai mis prognozi, rogori șeid leba, i-o sa samartlos gadat scoate leva, da gansa cu trebit tuli alba, tam, eskit. Da usua iurist, magra media se de politicuri trebuie și aris mai înțe amis ganhil. Da, i rogurt, asupcat martueli gundist armumat genes, asupcat musar celem haris armumat genes. Picrom trom șeit le baigos colegia și asta scoate scoaba. Tu es ikneba obiecturi da ikneba samartlianobaze dapuznebuli, esit ar unda iqos kolegiashi asta svadasvaoba, tumtsa ratkma unda chven tsinastar ver kamshit da ver vitqvit veraphers imaze tu raze imsjeleben da rogori imsjeleben sakonstitutsio sasamartlos mosamartlebi, mat dasqvinti sitqvis shemdeg aqvt garkveuli vada tu ar svtebi da akhloebit 10 dghe 2 qvira imistvis rom sabolo gadaqvetileba საჯარო გახადონ, შესაბამისად ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ყველა ის არგუმენტი, ყველა ის კონკრეტული მტკიცებულება, რომელიც მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან
am samitris განმავლობაში გაჟღერდა და რომელიც კონკრეტულად ხანს უსვავს და ცხადყოფს კონსტიტუციის უხეშდარღვევას პრეზიდენტის მხრიდან საკონსტიტუციო სასამართლოსთვის აღმოჩნდება საკმარისი არგუმენტი იმისთვის, რომ მიიღოს გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ პრეზიდენტმა დაარღვია კონსტიტუცია და შემდგომში ეს პროცესები გადმოინაცვლოს პარლამენტში. ეს ჩანს ძალიან შეუიარაღებელი თვალით. საზოგადოების ის ნაწილიც კი, რომელიც შეიძლება იურიდიულ საკითხებში სიღრმისეულად არ ერკვეოდეს, ამ პროცესზე თვალის მიდევნებაში ძალიან მარტივად დაინახავს, თუ ვის მხარეს არის სიმართლე და რეალურად არგუმენტები, კონკრეტული არგუმენტები და კონკრეტული პოზიციები სწორედ რომ მართველი გუნდის მხრიდან იქნა წარმოდგენილი. თუმცა პოლიტიკურ შეფასებებს თუ მოვისმენთ, ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ აი ესე ცალსახაა, ვთქვა, სიმართლე იმისა, თუ რაც ხდება, იმ სიმართლის გაგება იმის შესახებ, თუ რაც ხდება საკონსტიტუციო სასამართლოში. Politicuri შეფასებები განსაკუთრებით რადიკალების მხრიდან არის სუბიექტური, მიკერძოებული და ძალიან კარგად იციან მათაც. Და მათგან ბევრი აღიარებს კიდეც, ოღონდ საჯარო და არა, იმას, რომ პრეზიდენტმა კონსტიტუცია დაარღვია. Ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ პრეზიდენტმა კონსტიტუცია უხეშად დაარღვია. Სხვათა შორის, მათ შორის ძალიან კარგად იციან ეს იმ ადამიანებმა, რომლებიც პრეზიდენტის ინტერესებს იცავენ. Და სრულიად აბსურდული არგუმენტებით იცავენ, პირდაპირ შემიძლია ვთქვა. Ანუ ეს მუხლების და სტატუსისა და უფლებამოსილების განსაზღვრაზე საუბარი არ აქვს ამ არგუმენტებს არანაირი სამართლებრივი საფუძველი? Ძალიან მკაფიოდ გამოხატა ირაკლი კობახიძემ და ჩამოაყალიბა. Შეიძლება ითქვას, რომ საკონსტიტუციო სამართალში მასტერკლასი ჩაუტარა პრეზიდენტის წარმომადგენლებს და კიდევ ერთხელ აჩვენა მისი ძალიან მაღალი პროფესიონალიზმი, რომ ის არის მაღალი პროფესიონალი კონსტიტუციონალისტი და აჩვენა ყველა ის არგუმენტი თითოეული სიტყვის უკან, რა განმარტება დგას კონსტიტუციაში, რა როგორ არის ჩაწერილი და როგორ არის უფლებამოსილებები გადანაწილებული. Თუმცა ჩვენ დავინახეთ მცდელობა, ეს როგორ ჩანს სტრატეგია იყო წინასწარ შემუშავებული პრეზიდენტის წარმომადგენელთა მხრიდან, რომ სხვა მიმართულებით წაეყვანათ ეს განხილვა და განსჯა, მაგრამ მათ ამის საშუალება არ მისცეს მართველი გუნდის წარმომადგენლებმა, იმიტომ რომ ძალიან არგუმენტირებულად, კაფიოდ, გაცხადებულად, კონკრეტული ფაქტებით და არგუმენტებით განმტკიცებულად დაუსაბუთეს ის კონკრეტული მოცემულობა და რეალობა, რაც უკავშირდება პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის უხეშ დარღვევას. ბატონ გივი, რა პოლიტიკურ რისკებს ქმნის ეს პროცესი ევროინტეგრაციის გზაზე? Უნდა დავსვათ ეს კითხვა აუცილებლად, იმიტომ რომ პოლიტიკური შეფასებები გვერდზე რომ გადავდოთ, ექსპერტულ წრეებშიც გამოითქვა ასეთი მოსაზრებაც, რომ სასამართლო თუ კი დაეთანხმა წარდგინების ავტორების პოზიციას ევროსტრუქტურებისთვის, ეს შესაძლოა გახდეს იმის სიგნალი, რომ სასამართლო არ არის თავისუფალი პოლიტიკური გავლენებისგან. Არის თუ არა ეს რისკი ანგარიშ გასაწევი? Ეს რისკი ვერ იქნება იმ შემთხვევაში, თუ კი ობიექტურ და სამართლიან მიდგომაზე არის საუბარი. Ევროპული ღირებულებები სწორედ რომ კანონის უზენაესობაზე დგას. ევროპისთვის მიუღებელია, რომ მის წიაღში არსებობდეს სახელმწიფო, სადაც კანონის უზენაესობა არ არის იმპერატიული და ეს არ არის დაცული. Ზუსტად ამაზე არის ორიენტირებული ქართული ოცნების ხელისუფლების მთელი ძალისხმევა და მცდელობა, უკვე მეთორმეტე წელია, რაც ხელისუფლებაში ვართ. Და ზუსტად ასეთ სახელმწიფოს ვაშენებთ, სადაც ადამიანის უფლებების მაღალი სტანდარტები არის დაცული და კანონის უზენაესობა არის უმნიშვნელოვანესი მონაპოვარი ჩვენი საზოგადოების. ევროკავშირისთვის მიუღებელია ის სახელმწიფო, რომელიც კანონის უზენაესობას პატივს არცემს. ამიტომ თუ კი სამართლიან და ობიექტურ მიდგომაზე ვსაუბრობთ, შეუძლებელია ეს პროცესი, რომელიც დემოკრატიული საზოგადოების დემოკრატიულ პროცესში მშენებარე სახელმწიფოსთვის ბუნებრივი დამახასიათებელი კომპონენტია, მიჩნეულ იქნას როგორც ინტეგრაციაზე, ევროპულ ინტეგრაციაზე შემაფერხებელი. პირიქით, ეს აჩვენებს იმას, თუ რაოდენ დემოკრატიული არის სახელმწიფო, რაოდენ დემოკრატიულად მიმდინარეობს პროცესები, თუნდაც ის გარემოება, რომ მთელი სამი დღის განმავლობაში ღიად გამჭვირვალეთ და ყველასთვის გასაგებად და გასაგონად ეს პროცესები პირდაპირ ეთერში გადაიცემა, ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ საზოგადოებისგან არაფერი არ გვაქვს დასამალი და საზოგადოებას გამოაქვს თავისი დასკვნები ამ პროცესიდან. შესაბამისად, ეს პროცესი და ასე ვთქვათ, ეს რაც მიმდინარეობს, ეს არის დემოკრატიული საზოგადოებისთვის დამახასიათებელი კომპონენტი და ვერანაირად ვერ იქნება აღქმული, როგორც საპირისპირო ევროპული ინტეგრაციისა. პირიქით, ეს არის კანონის უზენაესობის განმტკიცებაზე ორიენტირებული პროცესი, რომელიც ობიექტური მიდგომის შემთხვევაში აუცილებლად დაფასებული იქნება. მაგრამ ჩვენ ხომ არაერთხელ ყოფილვართ მომსწრე, როგორ გამხდარა ესა თუ ის პროცესი ან მოვლენა პოლიტიკური აღქმების წყობაში, როგორ მოქცეულა?
სამწუხაროდ, როდესაც მიზან მიმართულად არის რაღაცა გამოყენებული, ჩვენ ახლა ამისი კონკრეტული მაგალითი გვაქვს, როდესაც სრულიად უსამართლოდ მიიღეს გადაწყვეტილება შარშან ზაფხულში, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსი არ მიეცათ. Შემდეგ 2023 წლის იანვარში გამოაქვეყნეს თვითონვე ევროკომისიამ დასკვნა, რომელშიც თვითონვე ჩაწერა, რომ საქართველო წინ უსწრებს თან რაღაცით კი არა, რამდენჯერმე უსწრებს რეფორმების თვალსაზრისით ასოცირებული ტრიოს წევრებს, ან უკრაინას და მოლდოვას, ასევე უსწრებს ბალკანეთის ისეთ ქვეყნებს, რომლებსაც კანდიდატის სტატუსი უკვე რამდენიმე წლის წინ მიანიჭეს. Მიუხედავად ამისა, ჩვენ ვნახეთ, რომ საქართველოს პოლიტიკური გადაწყვეტილებით სრულიად უსამართლოდ არ მისცეს კანდიდატის სტატუსი. ამიტომ მათ ვამბობთ, რომ სამართლიანი ობიექტური მიდგომების პროცესში ვერანაირად ვერ იქნება ეს პროცესი განხილული, როგორც საწინააღმდეგო ინტეგრაციის პირიქით. Ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ქვეყანაში არის დემოკრატია, რომ ყველა პროცესი მიმდინარეობს იქითკენ, რომ განვამტკიცოთ კანონის უზენაესობა. Ეს არის უმნიშვნელოვანესი. Baton Gevi, tu ki procesi parlamentului gagrdzelda sa Constituțiu sa samartlos shemdeg. Rogur sheidzleba ganvitardes procesebi. Politikuri shepasebebi tu imshchelebt opozitsiashi aris didi gaugebroba da azrta svadeshoba. Imaze vin sheidzleba aghmochndes impeachmentis procesis kenchisqris monatsile opozitsiis mkhridan. Martveli partiis prognozi rogoria opozitsiis natsili khelsishvert natsionaluri mozdraobisken da ambobs rom isini შესაძლოა აღმოჩნდნენ მხარდამჭერები და მათ გადაბირებას, ვიღაცების გადაბირებას მართველი გუნდი აქტიურად ცდილობს. ცდილობ თუ არა მართველი გუნდი მხარდამჭერების მოძებნას უმრავლესობის მიღმა არსებულ დეპუტატებში? Ჩვენ თავიდანვე განვაცხადეთ, რომ არავისთან კონსულტაციების წარმოებას არ ვაპირებდით ამ საკითხთან მიმართებაში. Ჩვენთვის უპირველესი და უმნიშვნელოვანესი იყო, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს რეალურად ეღიარებინა ის ფაქტი, რომ შესაბამისი არგუმენტების საფუძველზე, რა თქმა უნდა, რომ პრეზიდენტმა უხეშად დაარღვია კონსტიტუცია. Ამის შემდეგ მოვლენები როგორ განვითარდება, ამას ჩვენ დრო გვაჩვენებს. Რეალურად ყველამ კარგად იცის, რომ მართველ გუნდს არ აქვს საკმარისი ხმები, თუმცა ამასთანავე ის პროცესები, რომელიც ოპოზიციაში მიმდინარეობს, მხოლოდ ერთზე მეტყველებს. ოპოზიცია, რომელიც ცდილობს საზოგადოებას თავი წარმოუჩინოს, როგორც ერთიანი ოპოზიცია კოორდინირებული სხვადასხვა საკითხებში, ამ ელემენტარულ საკითხშიც კი ერთმანეთის მიმართ უნდობლობას გამოხატავენ. Თქვენ გახსოვთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრების არჩევნები, როდესაც ხდებოდა პარლამენტში, თუ როგორ პანიკაში ჩავარდა ოპოზიცია, როდესაც ნახეს, რომ ოპოზიციის რამდენიმე წევრმა აბსოლუტურად პასუხისმგებლიანად მიუდგა იმ პროცესებს, რაც 12 რეკომენდაციის შესრულებასთანაა დაკავშირებული, მაგრამ შემდგომში რა მოიმოქმედეს, პირდაპირ შეურაცხყოფა მიაყენეს საკუთარ კოლეგებს, როდესაც უთხრეს, რომ ახლავე დავტოვოთ დარბაზი, იმიტომ რომ უნდობლობის მომენტი აქვთ ერთმანეთთან მიმართებაში. ამ ადამიანებს საერთოდ რაზე აქვთ პრეტენზია? ერთმანეთის მიმართნობა არ აქვთ და რეალურად აქ ხმამაღალ განცხადებებს აკეთებენ, რომ უნდათ ხელისუფლებაში მოსვლა და ასე შემდეგ. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ოპოზიცია არის დაქსაქსული, ოპოზიციას აქვს არანაირი ერთიანობა, ოპოზიცია ერთმანეთს არენდობა. Თვითონ ანუ მაგალითად პოლიტიკურ ჯგუფში ერთმანეთს არენდობიან ადამიანები და არ არიან დარწმუნებული იმაზე, თუ ვინ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. Ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, თუ რაოდენ ღრმა კრიზისში არის რადიკალური ფრთა ოპოზიციის შესული და რა მიზნები და რა ზრახვები აქვთ მათ რეალურად ქვეყნისა და საზოგადოების მიმართ. ამიტომ ჩვენ წინასწარ ვერაფერს ვერ ვიტყვით, ჩვენ ველოდებით, რომ ეს პროცესი გადმოინაცვლებს პარლამენტში, თუმცა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი იყო, რომ ეს საკონსტიტუციო განხილვა მომხდარიყო და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, რომ სწორი ობიექტური შეფასება მოხდეს იმისა, რაც პრეზიდენტის მოქმედებასთან არის დაკავშირებული, რომ მან უხეშად დაარღვია კონსტიტუცია. Ჩვენ ამის მოლოდინი გვაქვს გამომდინარე კიდევ ერთხელ აი ამ სამი დღის განმავლობაში რა არგუმენტებსაც ვისმენდით მართველი გუნდისგან და საპირწონე არგუმენტი ერთიც კი ვერ წარმოადგინა პრეზიდენტის წარმომადგენლებმა და აი ამ პროცესში, ასე ვთქვათ, შემდგომში როგორ განვითარდება ეს მოვლენები, ამას უკვე მსვლელობა დრო გვაჩვენებს, თუმცა ოპოზიციაში რომ არის ერთმანეთს უნდობლობა, ეს ცხადზე ცხადია და ამას ვერც კი მალავენ. Baton Gevi, კარგი, ვიდრე ეს პროცესი გადმოინაცვლოს პარლამენტში, ვნახოთ, როგორ დასრულდება საკონსტიტუციო წარდგინების განხილვა და ახლა უნდა დაგისვათ კითხვა აუცილებლად იმ პროცესზე, რომელიც მიმდინარეობს პარლამენტში. Რამდენიმე წუთში, როგორც მე ვიცი, უნდა გავიდეს მეორე მოსმენით კენჭისყრაზე შეკრების და მანიფესტაციების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი.
ამასთან დაკავშირებით რამდენიმე დღეა ვისმენთ ძალიან ხმამაღალ ბრალდებებს და პოლიტიკურ განცხადებებს. Რამდენად მყარია მართველი პარტიას იმ არგუმენტაციაში, რომ ეს კანონპროექტი არის რეალური საფრთხის პრევენცია და რით ასაბუთებთ იმას, რომ ეს ცვლილება არ შეუქმნის საფრთხეს ადამიანის უფლებების და თავისუფლების გამოხატვას? Იმიტომ რომ პოლიტიკური ოპონენტების შეფასებები გვერდზე რომ გადავდოთ, სახალხო დამცველმაც გაავრცელა განცხადება და აღნიშნა, რომ ამგვარი ინტენსიური შეზღუდვა შესაძლებელია მხოლოდ წონადი ინტერესის დაცვის საჭიროებით გამართლდეს, რაც ამ ცვლილებებით არ იკვეთება. Დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. Ჩვენ რამდენიმე წუთში მეორე მოსმენით დავამტკიცებთ ამ ცვლილებებს, რადგანაც დაჩქარებული წესით იხილება, იქნება შესვენება, რომელზეც ჩატარდება იურიდიული საკითხთა კომიტეტის სხდომა მესამე მოსმენისთვის და დღესვე მესამე მოსმენით იქნება განხილული ეს კანონპროექტი და დღესვე იქნება ის მხარდაჭერილი. Ყველას მოგეხსენებათ, თუ რა იყო მიზეზი და საფუძველი ამისა. Ეს იყო 18 სექტემბრის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განცხადება, ის საგანგაშო ფაქტები, რომელიც ოქტომბერ-დეკემბერში დესტაბილიზაციასთან დაკავშირებულ საკითხებს უკავშირდება. Ისიც ვნახეთ რამდენიმე დღის წინ, რომ ამ განცხადების მამტკიცებელი მეორე განცხადება და კონკრეტული კადრები ვიხილეთ თელმა საზოგადოებამ, რომელიც მართლაც შემაშფოთებელია და რეალურად წარმოადგენს მტკიცებულებას იმისა, რა 18 სექტემბერს გაცხადდა. Ამიტომ ჩვენ პასუხისმგებლიანად უდგებით პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის და თვითოული მოქალაქის ინტერესებისგან გამომდინარე და უსაფრთხოების კომპონენტიდან გამომდინარე და ამიტომ დაჩქარებული წესით დავაინიცირეთ ეს კანონპროექტი. Რეალურად გუშინდელმა განხილვამ პირველი მოსმენით სესიაზე და დღევანდელმა საკმაოდ ხანგრძლივმა განხილვამ მეორე მოსმენით ცხადყო რამდენიმე ფაქტორი. Პირველი ის, რომ ოპოზიცია კანონს არ იცნობს და ძალიან ბევრ რაღაცაში საუბრობს ისეთ რაღაცაზე, რაც უკვე მოქმედ კანონში წერია. Მეორე არის ის, რომ ოპოზიციამ ვერც ერთი შინაარსობრივი არგუმენტი ვერ წარმოადგინა საპირწონედ. Მესამე ის, რომ ოპოზიცია აცხადებს, რომ ეს თითქოს ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკას და სტრასბურგის სასამართლოს პრაქტიკას. Თუმცა ვერც ერთი კონკრეტული ფაქტი ვერ დაასაბუთეს მაშინ, როდესაც ჩვენ დაუსახელეთ არაერთი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. Ჩვენ მოუყვანეთ მაგალითად ეუთოოდირის შესაბამისი დასკვნების სხვა ქვეყნის ანალოგიურ კანონმდებლობაზე. Ჩვენ წარუდგინეთ არაერთი სტრასბურგის სასამართლოს პრეცედენტული გადაწყვეტილება, რომელიც სწორედ აღნიშნულ საკითხს ეხება და რომელიც პირდაპირ მიუთითებს, რომ წარმოდგენილი კანონპროექტი აბსოლუტურად თავსებადობაშია და შესაბამისობაშია როგორც საქართველოს კონსტიტუციასთან, ასევე საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკასთან და სტრასბურგის სასამართლოს პრაქტიკასთან. ამაზე მათ არგუმენტები ვერანაირი ვერ წარმოადგენს და მეოთხე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, არის ის, რომ ყველა მათი შეკითხვა, ყველა მათი გამოსვლა, ყველა მათი მცდელობა, რომ რაღაცა სხვა მიმართულებით წარმოეჩინათ ეს ცვლილებები, ორიენტირებული იყო ერთადერთზე, რომ ისინი ხედავენ საშიშროებას თავისთვის, რაღაცა საკუთარი კომპონენტები ამოიკითხეს ამ ყველაფერში და აბსოლუტურად მათთვის საზოგადოებრივი წესრიგი, საზოგადოების უსაფრთხოება აბსოლუტურად არ წარმოადგენს ღირებულებას. Აი ეს შესაძლებლობამაც გაიჟღერა, ბატონგები. Ვეტო შესაძლებლობამაც გაიჟღერა და ამ განწყობებიდან, ამ შეფასებებიდან, ამ წინააღმდეგობიდან გამომდინარე, ხომ არ უნდა ველოდოთ ისეთ სამ მწვავე დაპირისპირებას პოლიტიკურ ნიადაგზე, როგორიც გვახსოვს მარტში? Იმიტომ რომ ახალ რუსულ კანონად გამოინათლა ეს კანონპროექტი. Ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს წამოცდათ ვეტოს საკითხი, როგორც ჩანს მათ უკვე ჰქონდათ ქალბატონ ზურაბიშვილთან კომუნიკაცია, იმიტომ რომ როგორც ხედავთ ბოლო კვირების განმავლობაში განსაკუთრებით პრეზიდენტის ნარატივი აბსოლუტურად ერთიერთში არის რადიკალების და ნაციონალური მოძრაობის ნარატივთან, ამიტომ ეს გასაკვირი არ უნდა იყოს და რეალურად მათ შემდგომში კითხვაც კი დასვეს, დავით კირკიდაძე მიკითხა ეს, რომ აი ახლა პრეზიდენტმა რომ დაადოს ვეტო, თქვენ ვადაში გეწელებათ ეს ყველაფერი? Ანუ ამით ისინი უკვე მათ იციან და დარწმუნებული არიან, რომ პრეზიდენტი ვეტოს დაადებს ამ კანონპროექტს, თუმცა რა თქმა უნდა უმრავლესობა მზად არის, რომ ეს ვეტო დაძლიოს და შესაბამისად ეს კანონი აუცილებლად შევა ძალაში, იმიტომ რომ ის პირველ რიგში ორიენტირებული არის ჩვენი საზოგადოების კეთილდღეობაზე, ჩვენი საზოგადოების დაცულობაზე, იმ მანიფესტაციის და შეკრების მონაწილეების დაცულობაზე და რაც მთავარია, ის ნარატივი, რომელსაც ისინი 4 დღის განმავლობაში ცდილობენ რომ განავითარონ, თითქოს
ეს კანონ პროექტი ზღუდავს შეკრების და თავისუფლების უფლებას და გამოხატვის თავისუფლებას, ეს არის სრული აბსურდი. Აქ არის საუბარი იმაზე, რომ დამხმარე კონსტრუქციები, დროებითი კონსტრუქციები, რომელმაც შეიძლება საფრთხეები შეუქმნას, მის დემონტაჟზეა საუბარი, თორე შეკრების და მანიფესტაციის უფლებას და გამოხატვის თავისუფლებას ეს არ ეხება და ვერც შეეხება. ის ჩვეულებრივად თუ კი იქნება, გაგრძელდება და უფრო მეტიც, ჩვენ არაერთი ქვეყნის პრაქტიკა მოუყვანეთ, სადაც კარვის დადგმა იქნება თუ სხვა კონსტრუქციის დადგმაზე აუცილებლად შესაბამისი ხელისუფლების ორგანოებიდან მათ უნდა აიღონ კონკრეტული ნებართვა ის, რაც საქართველოს რეალობაში არ არსებობს, არც არასდროს ყოფილა და არც ამ კანონპროექტით არ არის დაინიცირებული. ამიტომ სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომელიც არის შესაბამისი არგუმენტებით განმტკიცებული, რომ წარმოდგენილი კანონპროექტი არის იმ ღირებულებებზე ორიენტირებული, რაც ჩვენი საზოგადოების უსაფრთხოებისთვის და კეთილდღეობისთვის არის უმნიშვნელოვანესი და რომელიც სრულთავსებადობაშია როგორც კონსტიტუციასთან, ასევე საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკასთან და სტრასბურგის სასამართლოს პრაქტიკასთან. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ გივი მექანაძე, საქართველოს პარლამენტიდან პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს.